25 იანვარს ქართულ მოოცნება მიიღო კონტროლის პალატის მორიგი წერილი, მორიგი უკანონო წერილი, რომელიც წერილთაც კონტროლის პალატა ითხოვს რომ ჩვენ ნებაყოფლობით უარი თქვათ ჩვენს საკუთრებაზე, კერძოდ 1.1 მილიონ ლარზე, რომელიც ქართულ ოცნებას კანონიერად ეკუთვნის. შესაბამისად, კონტროლის პალატა გამოგზავნილი წერილით იმუქრება, რომ თქვენ თუ ჩვენ ნებაყოფლობით უარს არ ვითხვით ჩვენს საკუთრებაზე და არ დავაბრუნებთ მას სხვა კომპანიის სასარგებლოდ, ამ შემთხვევაში ის მოახდენს ამ თანხის კონფისკაციას და მისი ათმაგი ოდენობით ჩვენს დაჯარიმებას. ქართულმა ოცნებამ მიიღო გაწყვეტილება, რომ თავიდან ავიცილოთ ჩვენი საკუთრების ხელყოფა, ჩვენ ვაბრუნებთ ამ თანხას ხსენებული კომპანიის სახელზე, თუმცა იმის გამო, რომ უკვე მერამდენად ადგილი აქვს კონტროლის პალატის უკანონო ქმედებას, ჩვენ უახლოეს დღეებში მიმართავთ ყველა სამართლებრივ ზომას იმისათვის, რომ ეს კანონ დარღვევა მომავალში თავიდან იქნეს აცილებული. უსამართო კანონმა პოლიტიკური გაერთიანებების შესახებ კონტროლის პალატას მისცა უფლება, რომ თუ არ დაემორჩილები, მაინც წაიღოს ეს თანხა. და ამ შემთხვევაში ჩვენ როცა არ დავემორჩილოთ, ის მას მიაქვს ეს თანხა და გადავდივართ მერე გრძელვადიანი სამართლებრივი დავის პოზიციაში. აქედან გამომდინარე, ჩვენ მივიღეთ ძალიან მარტივი და პრაგმატული გადაწყვეტილება იმის თაობაზე, რომ უკანონოდ იქცევა კონტროლის პალატა, მაგრამ როცა ყაჩაღი შემოგივარდება სახლში, თუ შენ ოჯახი გიყვარს, თუ შენ შენი სამშობლო გიყვარს, უნდა გაუტანო და ყველაფერი გაატანო. ჩვენ გავატანთ ამას იმ კომპანიას, რომელ კომპანიას ისინი ითხოვენ, მაგრამ არ მივცეთ საშუალებას, ეს თანხა წაიღოს ბიუჯეტმა, უпроსწორეთ კონტროლის პალატამ, ან კიდევ სანაცვლოდ დაუკისროს სანქციის სახით ათმაგი ოდენობის ჯარიმა. თავარი უკანონობის მიზეზი, რაც ამ წეროშივე იკითხება, არის ის, რომ კონტროლის პალატა ისე უკმედების ძალით მოქმედებს, როცა დეკემბრის თვეში, გასული წლის დეკემბრის თვეში დადებულ გარიგებებს აყენებს ეჭქვეშ. მარტო ეს გარემოება არის საკმარისი იმისათვის, რომ ჩვენ მომავალში მოვითხოვოთ კონტროლის პალატის ჩარევების აღკვეთა სასამართლო გზით და ჩვენ ამას შევესდებით, რომ მაქსიმალურად მივახციოთ, იმიტომ რომ თუ კანონს უკმედების ძალა არ აქვს, მაშინ რა უფლებით ერევა კონტროლის პალატა გასული წლის ნოემბრის ან დეკემბრისთვის გარიგებებში. აქედან გამომდინარე, უკვე ცალსახა ზედაპირზე დევს ის, რომ ისინი გვიგებენ პროვოკაციას, გვიგებენ ხაფანგს იმისათვის, რომ წაიღონ ეს ფული და ჩაგვაყენონ ჩვენი საკუთრება, ფული ეს არის საკუთრების ერთ-ერთი სახეობა, და ჩაგვაყენონ იმ მდგომარეობაში, რომ მერე ბრძოლა დაგვჭირდეს სასამართლო პროცედურების სახით ამ თანხის უკან დასაბრუნებლად.